მოგესალმებით, ეთერშია შუადღე, 28 სექტემბერი, პირველი საათია და ნინო გორჯელაძე და გიორგი თებიძე ვიქნები თქვენთან ერთად 1 საათის განმავლობაში. ვიწყებთ საკმაოდ საინტერესო თემით, უფრო ჟურნალისტებისთვის, მაგრამ კარგი იქნებოდა ესეთი რაღაცები, რომ ყველა პროფესიის ადამიანისთვის ტარდებოდეს. ეს არის დასრულდა ჟურნალისტების უსაფრთხოების შესახებ ტრენინგი, რაც ითვალისწინებდა საველე, ასე ვთქვათ, ტრენინგებს, თეორიულ პირველადი დახმარების ტრენინგებს და ასე შემდეგ. უფრო დეტალურად ჩვენი სტუმრები, თეკლა მჭედლიძე და გოგა ანთიძე, ჟურნალისტები მოგვიყვებიან, რაგაი არის, აი კადრშიც ხედავთ, საკმაოდ მაღალი დონის სიმულაციებით, როგორ კარგად თამაშობს ეს ბატონი თავის როლს. თბილისში, თბილისშია, ზარზმაც ქუჩაზე, ბანკის თანამშრომლები არიან დაჭრილი. მოდი გამოვარ. ხაზე ხარ, სადიმობებით განვიხილე. საინტერესო, მოგესალმებით პირველ რიგში, მოგესალმებით მაყურებლებო, ჩვენ სტუმრებსაც. საინტერესო, იყო თუ არა ეს ტრენინგი განკუთვნილი აი კრიმინალური ჟურნალისტიკის მიმართულებით, ვინც მუშაობს თუ ზოგადად როგორია ინსტრუქცია, ყველა ჟურნალისტმა უნდა იცოდეს მსგავს სიტუაციებში ქცევის მოდელი როგორი უნდა იყოს? ზოგადად როგორია, იმიტომ რომ ჟურნალისტები განსაკუთრებით თქვა საინფორმაციო პოლიტიკურ ამბებს ვინც აშუქებს თქვა არა მარტო აქციებზე როგორ მოიხსნენ თქვა როგორც სამოქალაქო პასუხისმგებლობა ჟურნალისტებს მეტი გვაქვს და მე ზოგადად როგორც მოქალაქე და თქვა როგორც ჟურნალისტი არ ვამბობ უნდა იცოდეს ყველამ პირველადი დახმარების აღმოჩენა შესაბამისად ეს იყო სუფთა პროფესიული თვალსაზრისით ჩვენთვის გაკეთებული ტრენინგი თქვა რატომ ჩვენი აქციები მუდმივად დაწაბულია პრაქტიკა გვაჩვენებს რომ კი პრაქტიკა გვაჩვენებს რომ კი არა მარტო თქვა რაღაც ბოლო პერიოდმა აჩვენა რომ თქვა მხოლოდ რაღაცა სამართალ დამცავები თქვა წესრიგის აღდგენის მოტივით არა აი უბრალოდ აქციის მონაწილეები საკმაოდ აგრესიულები არიან ბოლო მოვლენებმა გვაჩვენა ამიტომ ჟურნალისტიკის ეთიკის ქარტია ბრიტანეთის საელჩოს დაფინანსებით გადაწყვიტა რომ ამ მოვლენების შემდეგ რაღაცა ზოგადი და საკმაოდ ისეთი კარგი და კონკრეტული რჩევები მიეცა ჟურნალისტებს და ესწავლებინა როგორ დაიცვან თავი პროფესიული საქმიანობის განხორციელების დროს ძალიან მნიშვნელოვანია ესეთ ტრენინგი მე თავშიც ვახსენე რომ ყველა პროფესიის ადამიანისთვის უნდა ტარდებოდეს იგივე ისკნება მძღოლი პროფესიონალი თუ ანუ და სქესიც არ აქვს მნიშვნელობა ზოგადად ამბობენ რომ ჟურნალისტიკაში სქესი არ არსებობსო და იგივე ისე როგორ მინდა კითხო იგივე ძალებით შეიძლება რომ გაუმკლავდეს მაგალითად გოგა დამეთახმება რომ ჩვენ შემთხვევაში მოთხოვნა ისეთივე იყო თქვა გოგას მიმართ როგორც ჩემს ანუ ის რომ მე ქალი ვარ და რაღაცა შეიძლება ვერ გავაკეთო არა ინსტრუქტორი ისევე მიდგებოდა თქვა ამ სიმულაციების დროს როგორც გოგას თხოვდა აი ხარიგზნობოდა ანუ ასე ქალია და კაცია და ეს საქმე ამ საქმეს ვერ გააკეთებსო. აქვე რა ვიცი ძალიან მნიშვნელოვანი იყო როგორც ეგრამ აღნიშნა აქციები ნუ მრავლად არის ჟურნალისტები ხვდებით ისეთ აქციებში სადაც თავის დაცვა აუცილებელია და უსაფრთხოების მნიშვნელობა ძალიან დიდია და ამიტომ აი რაზე არის ეს სწავლება მიმართული? დავეხმაროთ მსხვერპლს თუ საკუთარი თავი დავიცვათ? ისევ როგორც საკუთარი თავი დავიცვათ, ასევე ოპერატორი იქნება თუ აი ხე ჩავშალოთ ეს რას გულისხმობს საკუთარი თავის დაცვა აქციების დროს თუ არის დაძაბული ვითარება? ნებისმიერი აქციის დროს, როდესაც ეს მასობრივი იქნება, ძალიან მასობრივი, თუნდაც პარლამენტთან შეკრებები, როგორც ხედავთ ჩვენს ქვეყანაში ძალიან ბევრჯერ არის ესეთ სიტუაცია, არის გარკვეული საკითხები, რაც ჟურნალისტმა უნდა გაითვალისწინოს, იმ მხრივ, რომ უსაფრთხოება მისი უზრუნველყოფილი იყოს, თუნდაც ის, რომ იმ კონკრეტულ ადგილას არ უნდა მივიდეს, თქვათ, სადაც, თქვათ, ისეთი დაზიანება შეიძლება მიიღოს, ხო, შეიძლება კადრის გადაღებაც, სიმპტომ რომ შორი კადრითაც შეუძლია ოპერატორს აქ საშუალება ალება. აი მაგალითად იყო ერთი ამბავი, რომ აი ჟურნალისტები ესეთ სიტუაციაში მინდა თქვა ლოგოთი, აი თქვა ჟილეტი აცვია ოპერატორს იმ ტელევიზიის, რომელიც მშობს ან სააგენტს არ აქვს მშობა. არის მომენტები, როდესაც ჟურნალისტმაც და ოპერატორმაც ლოგო უნდა მოიხსნას, თუ აქციის მონაწილეებიდან კონკრეტული ჟურნალისტის ან არქის მიმართ არის აგრესია. ცალსახარ რჩევა არის რომ ეს ლოგო უნდა მოიხსნა. იმიტომ რომ არ იყო იდენტიფიცირებული რომელ არხს წარმოადგენ. თუ შეხვდები რომ პოლიცია
ცდილობს ჟურნალისტები დაიცვას და ეს ასე არის ხოლმე ჩვენ ქვეყანაში მაინც ცდილობენ რომ რაღაცა ჟურნალისტები უსაფრთხოდ იყვნენ მიუხედავად ბოლო პერიოდის მოვლენებისა როცა აგრესია იყო ღიად მაშინ პირიქით შენი ლოგოს იდენტიფიცია რა მოახდინოს რომ სამარ დამცველმა სპეცნაზელმა გაარჩიოს რომ შენ სამუშაოს ასრულებ იქ და ვთქვათ რაღაცა გამოგარიდოს სიტუაციას გააჩნია ამ რა სიტუაცია ეს უნდა შეაფასო იმ წუთას იმ მომენტში იყო რაღაცა აი ვთქვათ არსებობს სპეციალური კეპები რომელსაც შიგნიდან აქვს სპეციალური დამცავები აი მაგალითად რომ რამე ჩაგარტყან პირობითად თავში რომ ის ერთჯერადად უძლებს ხო ან შემთხვევით მოხდეს გვასწავლეს სწორად როგორ უნდა მოვიცილოთ ცრემსადენი გაზი თვალიდან მაგრამ აი როდესაც ანუ ხშირ შემთხვევაში ან წყალი არის ყველაზე უნივერსალური საშუალება ამ დროს. პირველად რაც ყოველთვის უნდა ქონდეს, უბრალოდ აქვს თავისი სპეციფიკა, მაგალითად თუ მარჯვენა თვალი არის ზედამხრიდან უნდა ამოიწმინდოთ, აი გამდინარე წყალი უნდა ასხა და არა თქვა პირიქით, იმიტომ რომ შეიძლება ერთი თვალიდან მეორეში გადავიდეს. მნიშვნელოვანი იყო კიბერ უსაფრთხოება, იმიტომ რომ რაღაც დროს შეიძლება მასალა დაგიზია. ანუ ამ მიმართულებით მასალაზე გამახსენდა, სად გადის ის ზღვარი ეს შენი უსაფრთხოება როგორც ჟურნალისტის და განსაკუთრებით საინფორმაციო ჟურნალისტების, აი მასალის მოპოვების ჟინი და სურვილი, რომ აი ის გადაიღოს იქ წინ რაც ხდება. ნუ განსაკუთრებით ტრენერები ამბობენ რომ პირველ რიგში არის ჟურნალისტის და ოპერატორის უსაფრთხოება. ჩვენ ამას გარკვეულწილად ვაპროტესტებით, იმიტომ რომ ახლა დღევანდელი მოცემულობა ესეთია, რომ რაც უფრო თქვა მოვლენების ეპიცენტრში ხარ, კარგი კადრი გაქვს, მაგრამ ისინი გვარწმუნებდნენ, რომ ხო, შესაძლებელია შორიდანაც მოვლენების ეპიცენტრი ეპიცენტრი სრულის სურათი. ანუ იყოს სწორი ადგილი, მაგალითად ცოტა მაღლა დადგე და ზემოდან აკვირდებოდე. ანუ იმას ალას იგივენაირად მოიპოვებ, უბრალოდ უფრო უსაფრთხო იქნები რა. პრინციპში ჟურნალისტების და არა მარტო მოქალაქეების დაზიანების არაერთი ფაქტი არსებობს უახლოეს პერიოდში. მე პირადად მაქვს გადა აი ლოგოზე გამახსენდა ახლა მახსოვს ერთ-ერთ აქციაზე წლების წინ ესე დამაკვირდა ქალბატონი და დიდი ალბათობით მისთვის არაფერს ნიშნავდა ახლა რომელი ლოგო ეკეთა ჩემს მიკროფონს, მაგრამ დაიწყო ჩემი ლანძღვა. პირდაპირი აგრესია წამოვიდა და მე ვიყავი ძალიან დაბნეული. ხა არ ვიცი ლოგოსთან არის თუ არა ეს პირდაპირ კავშირში ზოგადად ზოგს უბრალოდ ჟურნალისტების მიმართ საინტერესო დეტალია ძალიან აქვთ, ხშირად აქვთ აგრესია. რა შეიძლება მიუხედავად აი ამ სწავლებისა, აი ამ პუნქტების ან ინსტრუქციისა მოკლედ შესაძლო ვარიანტები. არასასურველი შემთხვევისას რაღაც გაუთვალისწინებელი თუ ხდება, რა ხდება ამ დროს? იტყვით თქვა. გაუთვალისწინებელი შემთხვევა, ანუ რას გულისხმობთ კონკრეტულად? შეგვიძლია თქვა, ანუ ყველაზე მძიმე სიმულაცია თქვა, რაც გავიარეთ. შეგვიძლია თქვა ამის შესახებ, აი რაღაცა ყველაზე მძიმე შემთხვევაც განიხილეთ. ყველაზე მძიმე სიმულაცია რა არის? მძიმე დაშავდა ოპერატორი. არა, უბრალოდ მძევლად აგვიყვანეს ყველა. აი ეს სიმულაცია ჰქონდა. ამ დროს ძალიან ბევრი რაღაც არის გასათვალისწინებელი, როგორც ტრენინგზე ისაუბრეს ტრენერებმა. პირველ რიგში რაც შეგიძლია იმ მომენტში გააკეთო, არის ის, რომ სამართალ დამცავებს მიაწოდა შესაბამისი ინფორმაცია გათავისუფლების დროს, თუ არ მოკლეს. ითანამშრომლო. დიახ, რა თქმა უნდა, ითანამშრომლო. ამავე დროს მნიშვნელოვანია დაიმახსოვრო რომ ის გარეგნული ისეა. ტელეფონის ადრე დამალო გითხრა. ტელეფონი სადაც შენ გაქვს შენი ინფორმაცია. თქვათ, ანუ საინფორმაციო მასალა, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია. შენი სამსახურის ხრი და ეს ტელეფონი სასურველოდან არ გქონდეს იმ შემთხვევაში, ან გქონდეს დაცული ყველანაირად პაროლის მხრივ და თუ კონკრეტულად ეს ადამიანები არიან იმისთვის ორიენტირებული, რომ შენ ეს ტელეფონი წაგართვან, ჯობია რომ ეს მასალა, რაც ტელეფონში გაქვს, კიდევ ცალკე სხვა ადგილას ქონდეს. ანუ პარალელურ რეჟიმში სერვერდებოდეს. ეს მითითებები უნდა შეასრულო. ეს იყო ცალსახარო, განტაცებლის მითითებები უნდა შეასრულო და არ უნდა გაუწიო წინააღმდეგობა. ჩვენი პრაქტიკიდან გამომდინარე, თვლად ესე ვერ ვიყავით, იმიტომ რომ რაღაცა ჟურნალისტები ვიყავით, მე პირადად მქონდა აგრესია, გულწრფელად ვიტყვი. ყოფით რაღაცეებზე გამიჩნდა პირველ ეტაპზე, იმიტომ რომ რაღაცა აი რომ გამჩნდეს, წუწუნებდი რომ აი ფეხები მტკივა, როცა დაგვაჩოქეს და თქვა ხელები შემიკრეს. აი სუფთა ადამიანური. აი აბსოლუტურად რეალური სიმულაცია იყო.
აი მართლა გუსფელად ვიძახი ფეხები მტკიოდა, იმიტომ რომ ვიყავით დაჩოკილები, ხელი შეკრული ჰქონდა, ნაწილს ახლა გოგას მაგალითად ტომარა ჰქონდა თავზე ჩამოცმული და აი რაღაც მომენტში როდესაც გავიხსენ ჩემ მე გამიმართლა იმაში რომ ესე გრძელი სახელოიანი კურტკამაცა და ჩემი ხამუთ შედარებით სუბუქად შეიკრა და მე გამეხსნა და აი პირველი მოახერხე ხელის გახსნა და მახსოვს გოგა აქეთ იყო და კიდე ერთად ტომარები თავიდან მე ავაძრე ანუ უკვე რომ დამყარდა ყველა შენი დატყვევა არის საკმაოდ რთული მიიღე ეს კომპლიმენტად რა თქმა უნდა. მე მაინტერესებს ჭრილობის შემთხვევაში როგორ ვიქცევით? ო, ჭრილობის შემთხვევაში, ანუ გააჩნია ჭრილობასაც არ იქნება ეს ძალიან ღია, ღია ჭრილობა. ფრონტის წინა ხაზზე ყოველთვის, ამიტომ მიკროფონით. ღია ჭრილობა როცა იქნება, თუნდაც სისხლდენის შეჩერება არის აუცილებელი აქ პირველ რიგში, რაც შესაბამისი ხელსაც ხდება. ტურნიკე ქვია თორსები, ტურნიკე ქვია, ხო და მოკლედ ეს არის უნივერსალური უნდა მოასწროთ, ხო რა შეიძლება რომ სიცოცხლე სიცოცხლე გადაარჩინო. ანუ რეაგირება უნდა იყოს შესაძლებელი სწრაფი. ხო, გადაუჭერო რომ სისხლდენა შეაჩერო. კი, რა შეიძლება ზევით 5-7 სანტიმეტრი ზევით. ანუ კამარიანების მერე კამარია ალტერნატივა არ არის. არც ისე მართლა მინდა ეს რაღაცა მოწოდებასავით გავაკეთო, ყველა უნდა იცოდეს და ეს ტურნიკეტი არც ისე ძვირი არ არის, დაახლოებით 15-20 ლარის ფარგლებში. ჩანტაში როგორია? ჩანტაში რომ ყველას ქონდეს, დამიჯერეთ რომ ადამიანის სიცოცხლეს გადაარჩენს. ეს იმდენად უნივერსალური რაღაც არის, რომ სასტრაფოს მოსვლამდე უბრალოდ ადამიანის სიცოცხლესგან არ დაიცლება და სასტრაფოს გადააბარებ, იმიტომ რომ ეს არ მოკვდება მოსვლამდე. ძალიან მაგარი რამე, მე პირადად ვამბობ რომ ვაპირებ შევიძინო და მქონდეს ბანკანაში ჩანთაში მოგზაურობ, იმიტომ რომ შე ჩვენც არა ვართ დაზღვეული რაღაცა შემთხვევისგან, ის დროსაც შეიძლება საკუთარ თავსაც ამ საშუალებით დავეხმაროთ. გარდა სიმულაციებისა, აი ყველაზე მნიშვნელოვანი, აი ეს აგრესია ჟურნალისტების მიმართ, არა აქვს მნიშვნელობა რომელი ტელევიზიის იქნება. აი შენ უკვე ტრენინგ გავლილმა რო გითხრა, ჩვენ თვითონ ჟურნალისტებმა რა უნდა გავაკეთოთ? ამ ეს აგრესია ცოტა გავაუნებელყოთ. უშუალოდ თქვათ იმ მომენტში ალბათ გულისხმობ კონკრეტულ სიტუაციას. უბრალოდ კამერა უნდა გამორთო, ტელეფონით უნდა გააგრძელო გადაღება, ან ფროშორს უნდა გაყვიდი, ან სამართალდამცავების მხარეს უნდა დადგე, როდესაც აქციის მონაწილეებისგან არის. უბრალოდ არ უნდა შეხვიდე კომუნიკაციაში, იმიტომ რომ ზედმეტი კომუნიკაცია კიდე უფრო მეტ აგრესიას იწვევს ადამიანებში, იმიტომ რომ რაღაცა ჩვენც ემოციურები ვართ, ხო ხვდებით? ანუ როდესაც საქმეს ვაკეთებთ, მით უმეტეს ყველაფერი გვავიწყდება, თქვათ იმის გარდა რომ რაღაცა სინქრონი კადრი, ამბავი ჩართვა და ასე შემდეგ. ამიტომ აი რაღაცა ეს სიმშვიდე ჩვენი ხრიდან ძალიან მნიშვნელოვანია. სამართალდამცავებთან უნდა ითანამშრომლოს ამ დროს მედიამ და რა შემთხვევაში არ უნდა გაითვალისწინოს თქვათ მისი მითითებები, იმიტომ რომ ხშირად არის დაპირისპირება მედიას და პოლიციას შორის, იმიტომ რომ მედია სურს რომ მოიპოვოს ინფორმაცია, ხშირად პოლიცია სამართალდამცავები ამაში ხელს უშლიან. ანუ რა შემთხვევაში შეიძლება რომ ეს მითითებები არ შესრულდეს? ეს ალბათ კონკრეტული ინდივიდუალური გადაწყვეტილება არის. შენ თვითონ აფასებ საფრთხეს შენს გარშემო. მე ხო, ну ალბათ ესე მიიჭირს ამაზე პასუხისგაცემა, უბრალოდ არის, აი კონკრეტული დედლაინი რჩევა, რომ რთულ სიტუაციას როდესაც შეხვა შემოხლა ორ ჯგუფს შორის, თქვათ სპეცნაზელებს და აქციის მონაწილეებს შორის, როდესაც არის ესეთი სიტუაცია, ამ დროს არის რომ უნდა დაემორჩილო პოლიციას ესეთი ამბავია რა, მოკლედ რჩევა არის ესეთი. კი, კადრი კონდეს იდენტიფიცირებული უნდა იყოს. აი მაგალითად ერთი ნიუანსია, რომ აი მაგალითად როდესაც დარბევა, თქვათ აქტიური რაც გვინახავს იმაში, თვალში არ უნდა მოხდეს სპეცნაზელს, ანუ ესე გეუნებენ, ანუ კვეთრი მოძრაობები არ უნდა გაკეთო, იმიტომ რომ ის ამ კვეთრ მოძრაობაზე უკვე რეაგირებს და ინსტინქტურად ახორციელებს გასვლას, იმიტომ რომ ის იმ მომენტში ვერ არჩევს შენ აქციის მონაწილე ხარ თუ ჟურნალისტი, ანუ ბევრი ნიუანსია უნდა დადგე კონკრეტულ მხარეს. თქვა თუ ხვდები რომ არეულობაა და ბევრი ადამიანი მოძრაობს, შენ არ უნდა გააკეთო კვეთრი მოძრაობა. მაგალითად რეაგირებენ ფერზე ტანსაცმლის, იმიტომ რომ რაც უფრო გამაგიზიანებელია ფერი. რომელი ფერია უფრო გამაგიზიანებელი? წითელი. ხო, აი ესეთ ფერები, ანუ ძალიან ბევრი ნიუანსია რაც გასათვალისწინებელია ესეთ დროს. რაც გვინახავს, აი მაგალითად საფრანგეთის დარბევებზე ყვითელი ჟილეტები ძალიან შორს დგანან ჟურნალისტები და აუცილებლად სპეციფიური ეკიპირებით ჩაფხუტებით, იმიტომ რომ აი იქ რა საიდან შეიძლება. სამწუხაროდ საქართველოში ნაკლებად თუ არის ახლა ესეთი ჟურნალისტები, რომლებიც აქციებზე, აი კულტურა ძალიან მნიშვნელოვანია, აქციებზე ცდილობენ რომ აუ არ იქ უნდა მივიდე და უნდა გამოვიტანო ინფორმაცია რა და რეალურად შენს უსაფრთხოებაზე ხშირად გადის სამწუხაროდ. და ასევე ძალიან მნიშვნელოვანი დეტალია ის რომ
გრეიმენის ანუ ნაცრის პერიგაცი უნდა იყოს რა. ანუ გულიშავ იმას რომ არის თქვა ბრბოა, ბრბოს შეიძლება ვერაფერს ვერ გააგებინებ რეალურად, მათ უნდა მოერგო იმ მომენტში, თუ უნდა გათიშო კამერა, ან ტელეფონით გააგზავნო ჩუმად გადაღება თუ საჭირო იქნება და თუნდაც LGBT-ს წინააღმდეგ რო იყოს თქვა და აქციაზე და შენ LGBT-ს ჩაქტოვოს, არა, იგივენაირად უნდა მოიქცე როგორც ისინი იქცევენ. უსაფრთხოდ იყო. რეალურად ეს არაფერს არ გიწყვეტავს შენ, როგორც უსაფრთხოდ ხარ ამ შეიძლება შენი აზრი გაქვს, მაგრამ არ უნდა კონდეს რა იმ მომენტში. თონ თელი აგრესია შენზე წამოვა. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი, ანუ რა ვსწავლობთ და ვინ გვასწავლის? აი ვინ ჩაგვიტარა ტრენინგები, ეს რო გითხოთ, იმიტომ რომ საინტერესო შემდეგ ჩვენს რო დაგუძახოთ. მოგ აი ეს პერსონალურად სახელებს და გვარებს მოგაცდით, ეთერს მიღვა, მაგრამ შემილია თამამად თქვა, რომ საკუთარი საქმის პროფესიონალები, სამხედრო ექიმი, რომელიც ომებით გამოვლილი და ეს პირველი დახმარება და გაცილებით უფრო მეტი და გაცილებით უფრო სტრესულ ვითარებაში და კიბერუსაფრთხოების ტრენერი მიშა გვარი არ მახსოვს საწუხაროდ, რომ ბევრი ადამიანი შევიცვალეთ ამ ტრენინგის განმავლობაში, რომელიც საქართველოში არა, საერთაშორისო მასშტაბით არის კიბერუსაფრთხოების სპეციალისტი. ის სხვადასხვა ამიერკავკასიის სხვადასხვა ქვეყანაში მუშაობს და აძლევს რჩევებს ტელევიზიებს, ორგანიზაციებს, როგორ დაიცვან თავი კიბერშეტევისგან. კიბერშეტევაზეც უნდა ვისაუბროთ, ხო? ეს ყველაზე ეს ბოლო პერიოდის მნიშვნელოვანი ამბავია. კი, ანუ ჩემი დასკვნით ესე სუფთა ესე დილეტანტური, მოდი ესე ვიტყვი, მიუხედავად იმისა, რომ ტრენინგ გავიარეთ და რაღაცა ცოდნა მივიღეთ, აბსოლუტურად 21 საუკუნეა ტექნიკის განვითარების, ვთქვათ, პარალელურად რაღაცა იმის ამას თავის უკანა მხარე აქვს, რომ ბევრად უფრო ღიები ვართ იმ ადამიანებისთვის, ვის ჩვენი, ვთქვათ, რაღაცა ან ცხოვრებით, ან საქმიანობით, ან რაღაც დარიან დაიდებს, ამას ვერ ავწდებით. თუმცა რჩევა არის ის, რომ თუ რაღაცა ყოველდღიურ რუტინად ვაქცევთ რაღაცებს ჩვენ ტელეფონთან მიმართებაში, ჩვენს პერსონალურ კომპიუტერთან მიმართებაში, გაცლებთ უფრო დაცული ვიქნებით, თუმცა 100%-იანი დაცვის გარანტია დღეს არ არსებობს. ვისგან არის საფრთხე? ყველაფრისგან. აგარებისგან, სახელმწიფოსგან უკვე გავიგეთ ესეც, რომ ასეთი შემთხვევა იყო. მოკლედ რო ვთქვათ, პერსონალური ინფორმაციის დაცვა სამსახურებრივის მხრივაც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ შეიძლება ერთი და იგივე მოწყობილებით შედიოდე შენ მაგალითად შენს პირად Facebook-ზე და იგივე page-ზე სამსახურების ტელევიზიის, თქვათ. ანუ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ თუ შენს ინფორმაცია, შენს პერსონალურ ინფორმაციაზე აქვს იმას ცდომა, იმას სამსახურზეც ექნება ცდომა. ანუ გადადის ჩაულებრივად. ტელეფონიც, რა ვიცი, ისმინება ნებისმიერ შემთხვევაში, შეიძლება მოხდეს. სურვილი იყოს და მაგრამ თუ დაიცავ იმ წესებს. აი ხო, აი ხალხს არაფერს აკეთებს. არა. არ ლაპარაკზე არ არის. ეს წარმოუდგენელია ხა ადამიანმა. ძალიან შორტ წაგვიყვანს ეს დისკუსია. რა შეიძლება გამოიყენონ კომპრომატად კეთილი. არ ვიცი, ვისთვის რა ინდივიდუალურია ეს ნებისმიერი მოპოვებული ინფორმაცია, ხო, სავარაუდოდ. რაც ჟურნალისტების თქვა, პირობითად ტელეფონი, რომელიც ჩვენი პირადი მოხმარების არის, კონდეს პირველად შეცვლის დროს პაროლი, რომელსაც ძალიან ხშირად შეცვლი, ანუ ეს ძალიან სირთულესთან დაკავშირებით, რომ ნუ ისეთია ცხოვრება, შეიძლება პაროლი დაგავიწყდეს, აპლიკაციებს პაროლი უნდა უცვალო ძალიან ხშირად, ანუ რაღაცა ყოველდღე როგორც ჩვენ დილით ვდგებით პირობითად და წესრიგდებით სამსახურში წავსოთ, ეგეთი რუტინა უნდა კონდეს შენ მოწყობილობებთან დაკავშირებით იმისთვის, რომ მეტ-ნაკლებად იყო დაცული. ანუ შეიძლება თუ გამოიმუშავებ ამ გზნობას, შემდეგ უკვე ჩაოლბრეთ რუტინა რეჟიმში გადავა ეს ყველაფერი. ყველა აპლიკაციაზე უნდა ცვალო პაროლი და არ უნდა კონდეს ერთი პაროლი, ერთი პაროლი არის ეს აპია რაღაც, რომელიც მოგცემს საშუალებას, რომ ყველა ეს პაროლი ერთ პაროლად აქციო უბრალოდ და შეხვიდე და ის ყველა პაროლს ჩამოვიშლის რა. ანუ ეს ჩემიაზე თავარი დასამალი არაფერი ხო. მე მქონდა ეგეთი დამოკიდებულება. ანუ ერთ-ერთ მე ვიყავი ალბათ მხოლოდ ტრენინგზე, ვინც ამბობდა, რომ აი მისმინ, აი ნახონ რა მნიშვნელობა აქვს რაღაცა. ეს სიამოვნებით გვიყურონ და გვესმინ. ხუმრობ, რა თქმა უნდა, თეკლა შეგვიძლია გავაკეთოთ იმიტაცია. რომელი მომონაკვეთის? ვიღაცა უნდა. არა, მოდი, იმიტაცია ისეთი თემა, რომ გჭირდება შესაბამისი აღჭურვილობა. გიყავი მსხვერპლი. არა, შესაბამისი აღჭურვილობა ჩვენ ავწოთას თან არა გვაქვს შესაბამისად. მოდი დღეს
ნავს ნატრაფია. თუმცა მართლა გულწრფელად ვიძახი, რომ რომ მივდიოდი და რაღაცა ტრენინგში იყო რაღაცა ეს პირველადი დახმარების ისა, ცოტა სკეპტიკურად ვიყავი განწყობილი, იმიტომ რომ აი ჩემი თავიდან გამომდინარე, ანუ მე არ მეხერხება ზოგადად ეგეთი რაღაცები და მეგონა რომ ვერ გავაკეთებდი, თან ცოტა დრო იყო, რაღაცა სტრესული გარემო იყო და ჩემ და გასაკვირად იმდენად მალე შეუჩერე სხვებს ის ხდენა, აი გადავარჩინე თავდაც ცეკვიმა მითხარ რომ შენ რო რეალურ სიტუაციაში ესე მოხვედრილიყავი, ამ ადამიანის სიცოცხლე იქნებოდა გადარჩენილი. და ჩემთვის ძალიან სასიამოვნო მოსასმენი იყო. გილოცავთ, გილოცავთ, მაგარია, მე ანუ ერთი ადრე მახსოვს გავიარეს პირველად დახმარება, ანუ დამალი დამავიწყდა, მე რა უნდა ვაკეთო? თეორიულად ხოარი. ანუ მათი მოწოდებაც არის ეს, რომ ორგანიზაციები სხვადასხვა, ანუ მარტო ტელევიზია, რომ პერიოდულად ეს რაღაცა თეორიული გადამზადება სამსახურებში უნდა გაიაროს ყველა რაღაც, ხო, რაღაც პერიოდით, რომ ეს არ დაგავიწყდეს და რაღაც აღჭურვილობაც მინიმალური, რაც ჯამში აი მთლიანად პირველადი დახმარების ნაკრები რო გქონდეს, რაღაცა ესე სათითაოდ უხეშად რო დავთვალეთ, გავიარეთ ესამდენი, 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 სადღაც არც დება 60 ლარს მოკლედ, რა შემიძლია ვთქვა და შესაბამისად აი რაღაცა ყველას უნდა გქონდეს ეს. ტექნიკური მოვლენების დროს ქცევის ინსტრუქცია თუ გაიარეთ, თუ შედიოდა ამ ტრენინგზე? ტექნიკური მოვლენებზე, ეს ტექნიკური მოვლენებზე არ იყო საუბარი, მაგრამ თუ ტექნიკური მოვლენის დროს ადამიანი ისეთა შეოდა, როგორც ჩვენ აგვიხსნეს, შესაბამის დახმარებას აუცილებლად გაიარეთ. და ჩვენ გადაღებაზე ვართ, იმ ადამიანს ალბათ დავეხმარებით, მაგრამ იმედია არაფერი არ მოხდება. და აი სხვადასხვა პრაქტიკული სიმულაციები ძალიან დასამახსოვრებელი ასე ვთქვათ და ნაკლებად თუ ამოგიორდება თავიდან და დაგაცხადებს. ხო, ეგ მნიშვნელოვანია. ძალიან დიდი მადლობა თეკლამ ჯედლიზე და გოგა ანთიძე, ჟურნალისტები იყვნენ ჩვენთან ერთად. თქვენს კოლეგებსაც გაუმართლებთ, ვის გარემოცვაშიც იმუშავთ, უკვე უკვე ძალიან ესე ხართ მყარეთ, ხართ აღჭურვილი სასარგებლო და აუცილებელი ინფორმაციით. მადლობა თეკლას, მადლობა გოგას. ანონსი ნახოთ და კი ბატონო. დაგიბრუნდებით სულ მალე. ხა. ყველაზე მძიმე სურათი, რაც შეიძლება გონებაში ჩაგრჩეს, ეს არის უბავშვო სკოლა. გამოკეტილი როგორც დაიწყო პანდემია, აი ჭიშკრის კარი არ გაღებულა ჩვენთან. კოვიდის წინააღმდეგ ბრძოლა, ეს არის ჩვენი პასუხისმგებლობა მომავალი თაობის წინაშე. მე ვემშვიდობებოდით გაურკვეველი პერიოდით, ვერ ვეუბნებოდით ვერც გახსნის პერიოდს. ყველაზე რთული არის ის, რომ ჩემ ოჯახს ვერ მოხვდა წესიერას და ბავშვს. არ შეიძლება შარშანდელი გამოცდილების გამეორება. აიცერი, აღარ მისცე კოვიდს უფლება დაგვაშორს. მასივი ბუნების ნამდვილი კათედრალია.
დავბრუნდით ეთერში, ვაგრძელებთ ეთერს ტრენინგით, ისე რომელიც გუშინ დამთავრდა, ძალიან საინტერესო, ევროპის საბჭოს მიერ იყო ორგანიზებული, თემა შეეხებოდა ადამიანის უფლებების სწავლებას. აქ მონაწილეობას ხებულობდა პედაგოგები, ანუ ისეთი ადამიანის უფლებებზე ვინც მუშაობს სპეციალისტები და უბრალოდ დაინტერესებული, ანუ სახალხო დამცველის აპარატიდანაც იყო ჩართული ადამიანები. ჩვენ თასტუმრად არის ევროპის საბჭოს თანასწორობის ელჩი უკვე აჯარაში, გიორგი ბოლქვაძე, მადლობა რომ გესტუმრე. გიორგი, ძალიან მნიშვნელოვანია ეს წიგნის ერთ-ერთი მთავარი თემა არის ონლაინ სიძულვილის ენა, აი რაც ხშირად ხვდებით ჩვენს თუნდაც Facebook-ზე ან Instagram-ზე, სადაც აი hate speech დამკვიდრებული ტერმინია. აი სად გადის ეგ ზღვარი, რა ისწავლე ხა, გამოკითხო, ჩავიბარებ. კი ბატონო, სანაც პირაქში მოგეს. სად გადის ზღვარი აი ამ ხუმრობას და აი ამ სიძულვილს შორის? კი ბატონო, პირაქში გიორგი მოგესალმებით და მივესალმებით თქვენს მაყურებელს და მადლობა რომ ესე მოგვიწვეთ, იმიტომ რომ აი გუშინ დავთარდა როგორ შეიძლება ჩვენ შეხვედრები და დღეს უკვე ექსკლუზიურად თქვენთან ვართ პირდაპირ ეთერში და რა შეხება ხა უშუალოდ კითხავს ხო? ზოგადად ამ ციგნების და შიგნით მოთავსებული მასალის მთავარი მიზანიც კი არის რაღაც ჩვენ ზამ ფორმულა მოგვცეს. არამედ პირიქით ან იგივე ადამიანები რომლებიც თანატოლ გამართლებულ და ტრენინგებს ან თუნდაც მენტორულ პროგრამებს მიყვებიან ან უბრალოდ ადამიანები სასწავლიან ადამიანის უფლებებზე სხვადასხვა მეთოდებით რაღაც საშუალებას ასწავლონ თუ რა მეთოდები არსებობს მაგალითად იგივე უსაფრთხოებასა და ზუსტად სად გადის ან სად მთავრდება იგივე გამოხატვის თავისუფლება და სად იწყება მაგალითად სხვისი უფლებების დარღვევა ხო და ამ ციკში არის მოთავსებული ძალიან ბევრი სავარჯიშო რომელიც გვაძლევს შესაძლებლობას რომ ახალგაზრდება გასაკუთრებით იმიტომ რომ ეს ციგნი არის აი 20-20 წელს არის შექმნილი და ევროპის საბჭოს ახალგაზრდების მიერ არის შექმნილი და 21 საუკუნის და აი ამ ბოლო კოვიდის გამო სიტუაციების ერთ-ერთი გამოწვევა არის მოკლედ ონლაინ სამყარო და რომ არ იქცეს ონლაინ სამყარო რაღაც იგივე დისკრიმინაციის და კიბერ დანაშაულების სიუცეთ ისწავლონ თუ როგორ დაიცვან ერთ სხვით თავი და მე მსხვერპლ როგორ პრევენციული გზები როგორ გაატარონ ხო? თქვენი აზრით აი ეგრეთ წოდებულ ჰეითერებს, ბოტებს და ასე შემდეგ ექნება ცურვილი რომ ეს ისწავლონ? საინტერესო. როგორ ვასწავლოთ? ანუ აქ როცა ეს არის ძირითადი საქმიანობა ხშირად ადამიანების, ხო? ხო, ეხლა ვიღალ ნახეთ თუ ვიღაცის ჩვენ სას ბოტები ტროლებს და სკასი ადამიანები, ახლა ამაში ფულს იღებენ და რაღაც იმათ ანუ შეიძლება არც ეთანხმებიან ამ მოცემულობას ასინი აუცილებელ საზოგადოებაში, მაგრამ უბრალოდ ეს სარგებელი ეთქვა, გარკვეულ წესს სარგებელი. ეს არის უბრალოდ იმ ადამიანებს განსაკუთრებით არასოწონებისთვის და ან სტუდენტებს, ან უბრალოდ დაინტერესებულ პირებსთვის, ვისაც არა აქვთ ინფორმაცია, ან სურვილი აქვთ რომ მიიღონ და პირიქით ანუ თავიანთი ასე ვთქვათ ინფორმაციის ამბავი უფრო გაითავისონ, უფრო მეტი ინფორმაცია მიიღონ და უფრო შემეცნებით იყოს. და ეს ხდება თამაში-თამაში, ანუ ნაბიჯ-ნაბიჯ არის მოცემული ყველა აქტივობა. ძალიან საინტერესოა. აი ზოგადად ის ბოტებთან და ტროლებთან, არ ვიცი, როგორც გითხარით, ეს ალბათ მაინც ინდივიდუალურია და თუ ადამიანი არ გისმენს, ვერც არც მიიღებს ხომ ამ ინფორმაციას, რაც შეიძლება იყოს მოცემული. თუმცა ძალიან საინტერესო ციგნია, მინდა გითხრათ ორივე. ასევე არსებობს ერთი კომპოზიტორ, რომელიც არის ბავშვებისთვის სამწუხაროდ კომპოზიტორი აქ არ მაქვს მოტანილი და ეს არის აი მაგალითად არა ბავშვებთან, აი ცხოველთან და კურდღელის და ბაჭის ურთიერთობა, აი რაღაცა საჭიროებებზე, როგორ შეიძლება გამოვლენ მასწავლებლებმა და აი ჩვენ და ამ შეხვედრაზე მასწავლებლები და მათთვის ძალიან საინტერესო აღმოჩნდა. ანუ ძალიან კარგი იყო. ასევე ძალიან კარგი სიმულაციური ვარჯიშებია მოცემული და აქ ანუ ადამიანები რომლებიც მაგალითად თუნდაც სამოქალაქო განათლების აქტიური აი მასწავლებლები რომლებიც სამოქალაქო განათლების მიმართულებით მუშაობენ, მათთვის ძალიან საჭირო მასალაა მინდა გითხრათ, იმიტომ რომ იმდენად კარგი და პრაქტიკული დავალებებია, რომ აი ჩვენც გაგვიკვირდა, რა აი ჩვენც არ ველოდებით, თითქოს რა 22 ადამიანი ვიყავით ამ შეხვედრაზე წარმოდგენილი, როგორც თქვენ ახლა შეგახსენეთ, სახალხო დამცველის თანამშრომლები, აპარატის თანამშრომლები, ასევე სამოქალაქო აქტივისტები, მასწავლებლები, თანასორგანო მონაწილეები, სხვადასხვა თემის წარმომადგენლები და ჩვენთვისაც ძალიან დიდი ეფექტი ჰქონდა, იმიტომ რომ ნამდვილად სიახლე იყო და ისეთ
აქტუალურ საკითხებს ეხებოდა, როგორც არის პირობთა დღევანდელი მოცემულობა ონლაინ სამყაროს რაღაც პრევენცია. გიორგი, რამდენად მნიშვნელოვანი, ანუ ერთია, როდესაც ეს ინფორმაცია მიეწოდება ახალგაზრდებს, იმიტომ რომ ახალგაზრდები მაინც თავისუფალ გარემოში იზრდებიან, თავისუფალ სამყაროში და მეტი წვდომა აქვთ ინფორმაციას. კიდე აქტიური მომხმარებლები არიან, თქვათ ინტერნეტ საიტებზე. მე ვერ გავიხსენებ, რა ჩემი სკოლის პერიოდში ოდესმე რაღაცის უფლებების დაცვა მოგდომებოდა თუნდაც კლასელებს ან თანატოლებს და ამისთვის პატარა აქცია გაგვიმართა. რატო ამბობ ამას? იმიტომ რომ აი გრეტა თუნბერგის ეკოლოგიის ყველაზე ცნობილი დამცველი, აი სკოლის მოსწავლეები მართავენ აქციას, რომ დაიცავით გარემო და ასე შემდეგ. აი სადგან, ან როგორ მივაწოდოთ ეს ახალგაზრდებს? მარტივია ჩემი აზრით მაინც, მაგრამ როგორ მივაწოდოთ ეს ყველაფერი? ცოტა ასაკიან და ისე ცოტა ცუდი გამოცდილების მქონე ადამიანებს, 90-იანების პრაქტიკის ადამიანებს. ხო, ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა არის, გიორგი, და უნდა აღვნიშნოთ ეს. ზოგადად ჩვენ ვთქვით, რომ სოციალური სამყარო არის ერთგვარი თანადგომის, ემპათიის, რაღაც ემოციების გაზიარების სივრცე, სადაც ადამიანები ერთმანეთს უზიარებს, ხო, ჩვენ გამოცდილებას და გვიხარია. თუმცა შეიძლება ეს სივრცე ვიღაცებმა ბოროტადაც გამოიყენონ, ხო? ამ შემთხვევაში თუ ეცოდინებათ მაგალითად იგივე ახალგაზრდებს, თუ სად რა სიცოცხლის ენა და როგორ შეიძლება გამოვლინდეს ის, ან როგორ შეიძლება იყოს ეს ახალისებული და ეს როგორ შეიძლება გამოიყენოს სხვა ჯგუფებმა, რომლებსაც მიზანი აქვს რაღაც სიცოცხლის ენა ისაუბრონ და რაღაც უთანხმოება ჩამოაგდონ, ხომ, გარკვეულ ჯგუფებს შორის. ამ შემთხვევაში ერთ-ერთი მიზანი შეიძლება იყოს, რომ ინფორმაციის ამაღლება. უშუალოდ აი მაგალითად ცოტა მეთან ასე არ დაყოფ კატეგორიებად და აი ხანდაზმები და ახალგაზრდები, იმიტომ რომ აი დამჯერთ ახალგაზრდებს არიან, რომლებიც პირობთაც სიცოცხლის ენით საუბრობენ ჩვენ სოციალურ დევია. კი ბატონო, და რაღაცა ამას მეგოდ დიდად პირიქით ხანდაზმულებ, რომ ვერ იყენებენ ამ სოციალურ ქსელებს ისე აქტიურად სიძულვის ამ სამყაროში. არა, ეგრე დაყოფაც არ მინდოდა მე, უბრალოდ ესე თან მარტივად. კი ბატონო, აი ამ წიგნებშიც გამოსავალი არის ეს ცნობიერების ამაღლება, ინფორმაციის მიწოდება, იმიტომ რომ ჩვენ გქონია რომ და ზოგადად ევროპის ახალგაზრდებსაც რომ განათლებაშია ყველაზე დიდი სიმდიდრე, რითაც შეიძლება ადამიანს მიაწოდო გარკვეული ინფორმაცია, იმიტომ რომ მარტო დანაშაული რაღაცა ჩაიდინოს და მერის დასაჯო არ არის ეს გამო სავალი, იმიტომ რომ შეიძლება ეს ადამიანს გარკვეულად, რომელიც შეიძლება ჩაიბას ამ სიძულვის ენის გავრცელებაში, ისე დაუგეგმავა და ისე ინფორმაციის ნაკლებობი ჩაერთოს, თვითონაც ვერ გაიაზროს. ამიტომ მნიშვნელოვანი თუნდაც ამ ადამიანს, რომელიც სიძულვის ენას ესე მათ და უნებურად ავრცელებენ გარკვეულ სტერეოტიპების გამო, რომლებიც ჩვენ საზოგადოებაში შეიძლება იყოს, მათ მიეწოდოთ ჯანსაღი ინფორმაცია, რა იმისათვის რომ თუნდაც სოციალური გარემო იყოს ჯანსაღი საზოგადოებებისთვის, განსაკუთრებით ახალგაზრდებისთვის, და რაღაცა არ გაიზარდონ ეს ახალგაზრდებს, შემდეგ არაჯანსაღ გარემოში რაღაცა სტერეოტიპების ქვეშ. აი აქ რა შეგვიძლია ჩვენ, აი ჩვენ შეგვიძლია, აი ვინც გვიყურებს ახლა მაყურებელი, რომელსაც უნდა რომ იყოს მეტი ინფორმაცია, მეტი ინფორმაცია ადამიანის უფლებებს და გამოიყენოს ეს პრაქტიკაში, რა შეუძლეთ მათ? მათ შეუძლიათ რომ უბრალოდ მე თუ მკითხავს ჩაერთონ ამ კამპანიაში, იმიტომ რომ ეს ახალია, იცხელცხელია, როგორც უკვე აღნიშნე, ეხლა და ეხლა ნათარგმნი და მიიღონ ეს ინფორმაცია, გაუზიარონ, გამოიყენონ თავიანთ, თუ მასწავლებელია თავის სასწავლო გარემოში გამოიყენოს, თანატოლ გამანათლებელია თავის თემს გაუზიაროს. აი თქვენ ძალიან დიდ საქმეს აკეთებთ ტელევიზიებით, აი თქვენს მაყურებელს ამ სმენელს უზიარებთ თქვენს ასე თქვა რესურს, ხომ, რითაც შეიძლება მივაწოდოთ ინფორმაცია და ეს არის გამოსავალი, იმიტომ რომ ზოგადად ადამიანს მე მგონია უნდა გქონდეს ინფორმაცია, როცა აქვს ინფორმაცია და რაღაცა უკვე აქვს რაღაც გარკვეული წილა წარმოდგენა რაღაცებზე, მე თვითონ მან უნდა გადაწყვიტოს რა უნდა, ხომ? ანუ ჩვენი მთავარი მიზანია რომ მიიღონ ამ ადამიანებმა ინფორმაცია, რაღაც ინფორმაციობა კომში არ იყონ და რაღაცა ვიღაცემ არა იყოლონ, არაჯანსაღი გარემოში, არაჯანსაღი გარემოში და ხა მერე ვისაც რა უნდა ისაკეთოს ასე. ყველა საკუთარ თავზე უნდა აგოს. მოდი წავიკითხავ საინტერესო მონაცემებს. 2019 წელს Facebook-მა უკაცრავად მესამე კვარტალში სიძულვილის ენის გამოყენების 7 მილიონი შემთხვევის წაშლის თაობაზე გამოაქვეყნა ინფორმაცია. ამ შემთხვევების 80% ხელოვნური ინტელექტის გამოყენებით იქნა წაშლილი. ქალების 73% ინტერნეტ სივრცეში განიცდის შეურაცხყოფას თურმე, მათ შორის სიძულვილის ენას. 2014 წელს BBC-ს მიერ ჩატარებულ გამოკითხვაში ქალი რესპონდენტების მხოლოდ 50% დაეთანხმა შემდეგ განცხადებას, რომ ინტერნეტი არის უსაფრთხო ადგილი, სადაც შემიძლია საკუთარი მოსაზრებების გამოხატვა. და ქალები რატო არიან სამიზნეები? Mind the mind.
ალბათ სუსტი სქესი ყოველთვის იყო სამიზნე სამწუხაროდ. ნახე ხა როგორი სტერეოტიპი საქნარო წარმოთქვა ეთერში. მაპატიეთ. ხუმრობს ალბათ გიორგი და რაღაც. გიორგი ხუმრობს, ხო, დავიჯეროთ, რომ გიორგი ხუმრობს. ახალგაზრდები და ონლაინ სიძულვილი, ესეც საინტერესოა. ევროპის მასშტაბით 9-დან 16 წლამდე ასაკის ინტერნეტ მომხმარებელთა 6% ონლაინ ბულინგის მსხვერპლია. 3%-მა აღიარა, რომ ჩაგრავდა სხვებს. კანადაში ახალგაზრდა ინტერნეტ მომხმარებელთა 16% აცხადებს, რომ ინტერნეტში აქვეყნებდა სიძულვილის გამოხატველ პოსტებს ადამიანების ან მათი ჯგუფების მიმართ. ონლაინ კვლევის რესპონდენტთა 78% აცხადებს, რომ რეგულარულად აწყდება სიძულვილის ენას ინტერნეტსივრცეში, რომლის ხშირი სამიზნები არიან ლგბტ ადამიანები, მუსლიმები და ქალები. აი გიორგი, განსაკუთრებით მოწყვეტილი ჯგუფები. ან განზრახ, არავინ არასწორად არ დამიჩაკეს, მაგრამ ის გავსი შეცდომა ბევრს მოსვლია, ხო? აი როგორ ვიმუშაოთ საკუთარ თავზე, ეს რა ვთქვა. ძალიან კარგი, თქვა გიორგი. აქვე როგორ სიყვარულის ახალგაზრდა. ხო, რაღაცა ხო აი გაგონილი რაღაც ხსმენია და შეიძლება მართლა უნებურად წამოგწდეს თუნდაც. და აუცილებლად უნდა დაესწრო მაშინ შენ ჩვენს აქტივობებს, რომელსაც გავახსნათ. წავიკითხეთ განმარტება, რა არის სიძულვილი საინახავ. კი ბატონო. სიძულვილის ენა. როგორც ეს განსაზღვრულია ევროპის საბჭოს მინისტრთა კომიტეტის მიერ, მოიაზრებს გამოხატვის ყველა ფორმას, რომლებიც ავრცელებს, აქეზებს, ხელს უწყობს ან ამართლებს რასობრივ სიძულვილს, ქსენოფობიას, ანტისემიტიზმს ან სიძულვილის სხვა სახეებს, დაფუძნებულს შეუწყნარებლობის სხვადასხვა ფორმაზე, მაგალითად როგორიცაა აგრესიული ნაციონალიზმი, ეთნოცენტრიზმი, დისკრიმინაცია, მტრული განწყობა უმცირესობათა და მიგრანტთა მიმართ. კამპანიის მიზნებისთვის დისკრიმინაციისა და ცრურწმენის სხვა ფორმები, როგორიცაა ბოშების საწინააღმდეგო განწყობები, ქრისტიანოფობია, ისლამოფობია, ქალთმოძულეობა, სექსიზმი და დისკრიმინაცია სექსუალური ორიენტაციისა თუ გენდერული იდენტობის ნიშნით, ცალსახად ხდება სიძულვილის ენის ფარგლებში. ანუ ყველაფერი მოკრედ დანერჩენი ალბათ არის ყველაფერი ხუმრობა. აი ამ ყველაფრის მიღმა რაც რჩება, ხო? მსუბუქი ფორმით არის ხუმრობა, ხო? ძალიან დიდი მადლობა გიორგი. გიორგი ბოლხაძე ევროპის საბჭოს თანასწორობის ელჩი აჯარაში. აუცილებლად მოგმართავ, რომ ჩავერთ ამ ტრენინგებში სამომავლოდ თუ იქნება გეგმაში. ხო, რაც მთავარი, ანუ ყველაზე მნიშვნელოვანი ალბათ ის არის, რომ სხვადასხვა საკითხებზე ბუნებრივია უნდა გამოითქვას მოსაზრებები, მაგრამ ეს მოსაზრებები შეიძლება გამოითქვას სიძულვილის ენის გამოყენების გარეშე. რა თქმა უნდა, მშვიდობიანად დავასაბუთოთ საკუთარი აზრები, რატომ არ მოგწონს ან არავინ გვაძალებს, რომ ყველაფერი იყოს მისაღები ჩვენთვის ამ სამყაროში, რატომ არის მიუღებელი და რატომ არ უგრძნობთ თავს მაგეთად უსაფრთხოდ რაღაც შემთხვევებში. ანუ არ არის საჭირო გამოხატოთ აგრესია, დავამციროთ სხვა ადამიანები, შეურაცხყოთ და ასე შემდეგ. და რაც მთავარია, სოციალური ქსელი იძლევა იმის შესაძლებლობას, რომ ემოჯებით მაინც გამოხატოთ სიყვარულები და გავავრცელოთ ესე მოკლედ დადებითი აზრები, დადებითი ენერგეტიკა სამყაროში. დიდი მადლობა ევროპის საბჭოს თანასწორობის ელჩს გიორგი ბოლქვაძეს, რომ მოვიდა და განათლების რამდენიმე წუთი დაგვითმო. მადლობა თქვენ და ჩვენ სამომავლოდ გვექნება სხვა აქტივობებიც და აუცილებლად დაგპატიჟებ და პირდაპირ თუ გავაშუქებთ ამ ყველაფერს, ძალიან საინტერესო იქნება უშუალოდ სამუშაო პროცესი როგორ იქნება და რანაირი და მე ჩვენ ამას უკვე აქტიურად გამოვიყენებთ ჩვენ საქმეში. რა თქმა უნდა, აუცილებლად და მიხარია რომ მომიწვიეთ და მქონდა შესაძლებლობა რომ დღეს გამეზიარებია ჩემი გამოცდილება თქვენთვის ესე. მადლობა. ეთერს ვაგრძელებთ. პირდაპირ ჩართვას ყავს ორი სტუმარი. თათია კობალაძე და ნინო შალამპერიძე. მოკლედ რაშია საქმე. თათია არის მომღერალი და ყაზახეთის ვოისში საკმაოდ კარგად მიიწევს წინ. პირველი სიმღერა ვნახე, ეს იყო სულიკოსა და ჰალელუიას ესეთოთ სინთეზი. გამარჯობათ მეგობრებო. გილოცავთ პირველ რიგში ამ წარმატებას. როგორ გააკეთეთ ეს სინთეზი? კარგი მიგნება საკმაოდ. ვისი გაკეთებულია ეს? და მთავარი არის
კაზაკების ეგობა ბაჩი და იკვერფაციას ოთხად ქართული როლში ადამიანები მოყარს საქართველოს და მეორე იყო მას თვითონ პრობლემ და ყოფილიყო გას მაგარი რომ მონაწილეობდა ქართველი და მოდა ქართველი ეს ყოფილიყო ერთგვარი მენტორი ის მას იმყარი ორი დაწყვეტილებაა ეს და სწორება და ამიტომ უკვე მოხდა შეჭება იმის რომ გაკეთებულიყო სულყოს და ალბიას თეს ახლა ძალიან ლამაზი გამოვიდა ყველა ახრთოვანებულია ამასთან დაკავშირებით იმიტომ რომ გადასწრაფე ლამაზად და ნულა ერწყმით რომ ეს ყველაფერი ამ ყველაფერმა ფურო ახინა საკმაოდ დიდი გამოწვევა მოყვა ამ სიმღერას მინდა გითხრათ ტელევიზიები რადიო პრესა უკვე ერთი ფალზე კიდევ თან არის წაწერები და პოპულარობა იწევი ფაქტო ყაზახეთის გუსი პრო ესე თქვა პირველი ეტაპი გადალახეთ შემდეგი ეტაპი რა იქნება და თხომ ვერ გეტყვით იმედი არ არის კონფიდენციალური რა სიმღერა სიმღერებთ შემდეგი ეტაპი კონფიდენციალურია იმიტომ რომ ეთერში ჯერ გასულა სწორედ ამიტომ ძალიან საინტერესო აი შეიძლება მართლა შოკი მეყოს თუნდაც ქართველმა მაყურებლებმა და ნუ აი ყაზახეთი რო შოკში ჩავარდება ეს ზუსტად და ძალიან დარწმუნებული ვარ იმაში რომ ქართველები ძალიან და მახობდნენ ჩემით და არამხოლოდ ჩემით ყველა წარმატებით მომღერლი და მოსით ვინ დაზღურებს გარეთ საქართველოს დასახელებ. რა ეტაპზე ხართ ახლა კონკურსში? ჩვენ ვარ ნოკაუტის. ნოკაუტის ეტაპზე ვართ, რინგი გავლილი აქვს. ეს ეტაპიც წარმატებით გადავლახეთ. ეხლა ნოკაუტის რეჟიმში ვართ. ნოკაუტზე უკვე გავალთ. წარმატებით გავიმართილებლად, იმიტომ რომ თათია მართლაც უპრეცედენტოა პროექტში. ძალიან ძლიერია მისი ხმის ტემბრზე აქ სერიოზულად საუბრობენ და ნუ გვაქვს ის იმედები რომ ჩვენ ფინალში უკვე ვართ მაგრამ გამარჯვე ნახევარ ფინალშიც იქნებით და გამარჯვებულებაც ვიდა რომ ჩამოვიდეთ საქართველოში რომ ჩამოვიდეთ გელოდებით აუცილებლად ჩვენს ეთერს დაგითმობთ ამ წარმატების შემდეგ ძალიან დიდი მადლობა და კიდევ რაღაც მინდა რა რომ დავამატოთ ძალიან დიდი მადლობა sponsors აი რომანა ისინი მართლა მე ანუ რეალურად ორი შვილი მყავს ქართველი დედა ვარ და არ არის იმის საშუალება რომ ესე კონკურსზე შეძლო ადამიანმა გაფრენ ჩაფრენა ჩამოფრენა და ძალიან ხარ ეს დაკავშირებული და ელთ ბილდინგ სამშენებლო კომპანიას აი ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა და მოკლედ გაგახარეთ აუცილებლად ჩემი კათია ჩვენ რა შეიძლება გავაკეთოთ თქვენი წარმატებისთვის აქედან ბევრი ხარდაჭერა, ბევრი ფიში არის, ბევრი ინფორმაციის გაზიარება, მიტანა ადამიანებამდე. ხუროთებას ქართველები როგორ იქცევიან, რას წერენ, როგორ აქცევენ ხუროთებას, ეხლა ამდენი ნახვა აქვს. ხოლოდ მე ვარ ქართველი ერთი, არის ესე ბიჭი და უკრაინელი იყო აღარას დავარ და მოკლედ ხო. მოკლედ ორი უცხოები ვართ. ვინ არის კონკურენტი? მთავარი კონკურენტი ვინ არის? ვის დავაცხრეთ თავს? ჰეიტ სპიჩის გარეშე კი. აკაკუპა ყაზახის სიტუაცია კონკურენციის ვარიანტი არის. ჩვენი ყაზახები არიან, მაგრამ აი არა იმიტომ რომ მე თათიას ამ პროცესიორამ გუშემატყარება ქართული არა აი მარტ ყველა მასაუბრობს რომ თა ხმა და ეს გოგო არის voice შეუძარებელი voice-ს და გავხდეო. ნაუია, ძალიან გულინდა, ძალიან გულინდა და აი არ ვიცით რა. წარმატებებს გისურვებთ, არამატო როგორც კარგ მომღერალს, არამედ ორი შვილის დედა, როდესაც ესე დიდ ნაბიჯს გამს, მას ეკუთვნის ის წარმატება, რომელსაც აუცილებლად მიაღწევ. ძალიან დიდი მადლობა ჩართვისთვის და ჩვენ ქვენს გვერდით ვართ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის, ამ სიტყვასთვის. ეს ძალიან ბევრს ნიშნავს ნამდვილად თათიასთვის, ჩვენთვის უფრო მეტი სტიმულია.
და იმაქვს რომ დიდი მხარდამჭერება ჩემს კრიპტო როდესაც გავა ეთერში დაწუნებული ვარ ძალიან ამიყებს ჩემს კრიპტო კი ბატონო დაგემშვიდობებით მადლობა კიდევ ერთხელ ჩვენი ეთერი ამით დღეს ამოიწურა ხვალ პირველ საათზე შევხვდებით ისევ საინტერესო თემებით დროებით ნახვამდის კარგ დღეს გესურვებთ